Японელი ღვინის იმპორტიორების ჯგუფი ღვინის მაგისტრის კენიჩი ოჰაშის ხელმძღვანელობით საქართველოს ერთკვირიანი ვიზიტით ეწვია. ჯგუფის შემადგენლობაში შედის ასევე ცნობილი იაპონელი სომელიე მოტოჰირო ოკოში. ვიზიტის მიზანი ქართული ღვინის ადგილზე გაცნობა და შემდგომში იაპონელი მომხმარებლისთვის შეთავაზება. კენიჩი ოჰაში ერთი თვის წინ სტუმრობდა საქართველოს და სწორედ მაშინ გადაწყვიტა, რომ საქართველოში უკვე იმპორტიორების ჯგუფთან ერთად ჩამოსულიყო. სტუმრებმა 20-მდე ღვინის კომპანია მოინახულეს ქართლსა და კახეთში, სადაც დააგემოვნეს სხვადასხვა სტილის ღვინოები. Წლების განმავლობაში ძალიან დიდი მოთხოვნა ჩნდება იაპონიის ბაზრიდან, განსაკუთრებით აინტერესებს ქვევრის ღვინოები. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი არის იაპონელი იმპორტიორების ვიზიტი ჩვენთან. მათ დააგემოვნეს ჩვენი ღვინოები, ძალიან მოეწონათ ქვევრის ღვინოები, ასევე მოიწონეს ევროპულად დამზადებული ღვინოები ქართული ყურძნისგან. მე ვფიქრობ, რომ პერსპექტივა არის მაღალი, ალბათ გჭირდება ცოტა მეტი მოთმინება, რომ უფრო დიდ შედეგებს მივაღწიოთ ბაზარზე. კომპანია, რომელსაც მე წარმოვადგენ, ღვინოს მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეისყიდის, მაგრამ ამ დრომდე არ შეგვიდენია ქართული ღვინო. სწორედ ამიტომ ჩამოვედი, რომ გავიცნო საქართველო და მოხიბლული ვარ ქართული ღვინით. ზოგიერთი ქართული ღვინო ხელმისაწვდომია იაპონურ ბაზარზე, მაგრამ იმ ღვინოებიდან, რომლებიც აქ გავსინჯე, რამდენიმე ძალიან უნიკალურია. ხარისხი მაღალი, ხოლო ფასი საკმაოდ მიმზიდველი.